მოვიცვალოთ, ოდნავ თემა, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც არის შიდა ტურისტთან დაკავშირებული. აქ მე ტერმინალზე ვხედავ ხომლის მთაზე არქეოლოგიური სამუშაოები დაიწყო, ძალიან მნიშვნელოვანი. ხომლის მთაზე ნამყოფი ვარ. ხა, შეგიძლია ამ თემასთან დაკავშირებით მოგახსენოთ? ანუ ეს არქეოლოგიური გათხრები რაც წარდება მართლაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ანუ მე ამ შემთხვევაში მხოლოდ როგორც დამთვალიერებელი ესე ვიყავი და ნებისმიერ შემთხვევაში აქ საინტერესო ის არის, რომ როდესაც ადიხარ აქ ამ ხომლის მთაზე, ანუ მთელი ეს ნაწილი სივრცე, ანუ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ადგილია და ძალიან საინტერესო ადგილია ნამდვილად. უბრალოდ ეს არის ლეჩხუმში, მათთვის ვინც არ იცის, და როგორც ამ ნიუსში ან სიახლეში იყო ნათქვამი, ისტორიული წყაროებიდან ხომლი ბერძნული მითური გმირების, არგონავტებისა და ჰერაკლეს მოგზაურობის მისტიურ ადგილად ითვლება. ანუ გარდა იმისა, რომ რაღაც გარკვეული მასალა მართლაც შეიძლება აღმოჩნდეს, ესეთი მითოლოგიურ საბურველში გახვეული ადგილია და განსაკუთრებით, ანუ არასო ეს აქ არ ყოფილა არქეოლოგების ინტერესის, ანუ მომხდარა ინტერესის სფეროში, მაგრამ გათხრები არასო ეს არ უწარმოებიათ და მაგიტომ არის მნიშვნელოვანი ნიუსი, რომ პირველად მოექცა ესეთი ექსპედიციის ყურადღების ცენტრში. არსებობს მითი, რომ საგანძური ცინახებოდა ერთ-ერთ კლდეში აქ და საერთოდ ეს ამირანის ამბავი ყველაფერი დაკავშირებული ამასთან, მთელი კვლევები იყო ამასთან დაკავშირებით, ისიც კი რომ თურმე 40-იან წლებში, როდესაც ომი იყო და ნაცისტები ცდილობდნენ კავკასიაზე გადმოსულიყვნენ, მათ კონკრეტული დავალება ჰქონდათ, ესეთი ერთ-ერთი მითი იყო, რომ აი გრაალი ინახება და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ობიექტი იყო მათთვის და არის უამრავი ძალიან საინტერესო ესეთი ამბავი, მითოლოგია, თანამედროვე მითოლოგია იმასთან დაკავშირებით, რომ ხომლი ასევე უცხოპლანეტელებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტია და შიგნით, ნუ მოკლედ მთელი ამბები. ასე რომ არ გამოტოვოთ ეს ადგილი, ძალიან საინტერესოა, რომ მართლაც გათხრები დაიწყო, იმიტომ რომ ტერიტორია გარშემო ფაქტურად ესე პირდაპირ მიწას ზედაპირზე პოულობს ხალხი პერიოდულად და ისტორიულად. ჩვენ ვერაფერი არის სვანეთი და ლეჩხუმი, ხო ის ადგილია განსაკუთრებით სვანეთი, სადაც საგანძური მართლაც აქ ჰქონდათ ხოლმე, იგივე სვანეთში ოჯახებში ესეთი ნივთები დაცული, რაც მუზეუმებში არ არის სხვაგან, ასე რომ შესაძლებელია აქაც საინტერესო რაღაცები აღმოჩნდეს. თვენახევარი იქნება, თვენახევარია წინასწარ განსაზღვრული ვადა სამუშაოებისთვის და ვნახოთ ვადევნოთ თვალი ამ პერიოდში. ჩვენ შეიძლება ჩავედეთ კიდევაც სანახავად. შესაძლებელია. ძალიან საინტერესო თემაა. სადაც შეგვიძლია დავრჩეთ ჩვენ მეგობრები სახლში, ესე რომ სახლში არა, კარავში უნდა დავრჩეთ, რომ უცხოპლანეტელებთან პირდაპირი კავშირი ჰქონდეს. კი, ნამდვილად შესაძლებელია ეს, მაგრამ ჩვენ როცა ვიყავით, არ გამოჩნდნენ უცხოპლანეტელები. კარგი, მეგობრებო, სანამ უცხოპლანეტელები გვესტუმრებიან, ნახოთ დაიჯესტი, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს, შემოგვიდეთ, დავბრუნდებით უბრალოდ სამწუხაროდ.